თუ კი ამორჩეველი ხმას და მოგცემთ. გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით. მივესალმები სრულიად საქართველოს და რა თქმა უნდა განსაკუთრებით ბათუმელებს. ჯერ პირველ რიგში სიახლეს. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩემი მონაწილეობა და ჩემი ასე ვთქვათ შემოსვლა ამ სივრცეში, ეს არის უკვე სიახლე. რა შეიძლება, რა შეიძლება მე შევთავაზო. პირველ რიგში ვთავაზობ სტერეოტიპის დამსხვრევას, რაც შეეხება იმასთან დაკავშირებით, რომ მერი არ არის სავალდებულო იყოს პოლიტიკოსი. ის უნდა იყოს სახალხო პერსონა, ის უნდა იყოს ხალხის რჩეული, შესაბამისად, ნუ ამაზე უკვე თქვენ გააკეთეთ შესავალი. რაც შეეხება ჩემს გამოცდილებას, მერი უნდა იყოს კარგი მენეჯერი. ვთვლი რომ ადამიანი, რომელიც სხვადასხვა პროექტებს უწევს მენეჯმენტს და ეს არის წარმატებული პროექტები, ასევე შესაძლებელია იყოს წარმატებული. მაგრამ აქ დიდ ქალაქზე გვაქვს ლაპარაკი, აი ყველა ეს პრობლემა, რომელიც აქ დაისვა, თავს დაგატყდებათ, თუ კი თქვენ იმ კაბინეტში შეხვალთ და იქნებით ქალაქის მართვა. ნუ პირველ რიგში მე მინდა ყველას უთხრა დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ნაშრომი აქვთ ამ ყველაფერზე, ამიტომ შეუძლიათ აქედან გამომდინარე ყველა მიიღოს ქალაქის შენებაში მონაწილეობა. ჩემთვის მნიშვნელოვანია ერთობა და განვითარება. აქედან გამომდინარე, აქ კამათს, ჩხუბს და ერთმანეთზე ბუტიაობას ჯობია, რომ ერთობამ გამოიწვიოს ქალაქის მშენებლობა და განვითარება. რა შეეხება იმ სტრუქტურებს, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომელზეც შეიძლება ეჭვი შეგეპაროთ ჩემთან დაკავშირებით, ახლა ვერავინ ვერ დამაჯერებს, რომ ან დღევანდელი, ან წინამორბედი მერი თავისი ხელით აგებს კანალიზაციას, ან რამე მსგავს. არა, საგვირველია. აქედან გამომდინარე, ეს იმას ნიშნავს, რომ პროფესიული კადრი უნდა იყოს, პროფესიონალები დაკომპლექტებული. როგორ? არც აკეთებენ მაგას. ხო, ნუ ეს სხვა პრობლემაა. მოდი ეს ვთქვათ, რომ აქედან გამომდინარე, პროფესიონალი კადრებით შედგენილი ერთობა ყოველთვის უფრო იქნება უფრო. ანუ თქვენ აპირებთ, რომ სხვებსაც დაუძახოთ და სხვებთან ერთად გააკეთოთ. რა თქმა უნდა, აუცილებლად. აქედან გამომდინარე, შეიძლება მხოლოდ განვითარება მივიღოთ ჩვენ და ნუ წინსვლა, რა თქმა უნდა, და ვიზრუნოთ ადამიანების კეთილდღეობაზე. კი ბატონო, ბატონ ჯელალთან გადავალ ახლა. შეიძლება ტაიმაუტზე ბოლოს გაცემ. ბოლოს, კარგი, იყოს ბოლოს.